დავიწყოთ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, პატივცემულო სტუმრებო, პარტნიორებო. იმედია, რომ ყველა ელოდებით ხო? ეს ჩვენი პრეზენტაციის დღეები გახლავთ ხო ორშაბათი, პარასკევი და ყოველთვის გულდასმით ველოდები ხოლმე მეც თქვენთან ერთად. დღეს მაქვს მე პატივი, რომ წარგედგინოთ ამ ლეგენდარული ბუმბერაზი კომპანიის შესახებ ინფორმაცია და გადმოგცეთ. ვინც არ მიცნობთ, გაგეცნობით, მე გახლავართ ციცი ბეჟუაშვილი, კომპანია ლივგუდის აფილირებული პარტნიორი, ლიდერი ოქროს სტატუსში. რაც მინდა რომ ყველას გისურვოთ, ყველას. ოქრო კი არა, მალე პლატინა, ჩვენ გვაქვს ხო სტატუსები, ბრილიანტი და გვირგვინოსანი ბრილიანტი. მოკლედ, კომპანია გახლავთ ფლორიდის შტატში და ოპერირებს უკვე 232 ქვეყანაში და კვლავ აგრძელებს ქვეყნების დაპყრობას. დაიპყრობს, რა თქმა უნდა, უფრო მეტ ქვეყნებს და დაიპყრო მან მილიონობით ადამიანის გული. მინდა გითხრათ, რომ ისტორიას არ ახსოვს მსგავსი რამ, რაც კომპანია ლივგუდში ხდება ძვირფასებო. და რა არის ასეთი? ეს არის, რომ 3 წელია, რაც არსებობს ბაზარზე კომპანია ლივგუდი, ჯერ არც არის 3 წელი, დეკემბერში გახდება და თქვენ წარმოიდგინეთ, 3 მილიონზე მეტი პარტნიორი ყავს კომპანიას. ეს არც ერთ კომპანიას არ ახსოვს. ამაზონს დაჭირდა 6 წელი ძვირფასო სტუმრებო იმისათვის, რაც ლივგუდმა მიაღწია მხოლოდ 1 წელში შეძლო ლივგუდმა. ამისათვის კი ამაზონს დაჭირდა 6 წელი ეშრომა. და ამაზონი რატომ ვახსენე? ეს გახლავთ ამაზონის მსგავსი, მაგრამ არც ამაზონს არ გავს. ქსელური საერთოდ არ არის, კლუბური არის, რაღაც საოცრება. 21 საუკუნის სენსაცია არის ეს კომპანია, მოვლენა, რომელიც არ ყოფილა დღემდე და ალბათ არც იქნება ასეთი. ეს არის განუმეორებელი, შეუდარებელი თავისი ბიზნესით, თავისი მარკეტინგით და თავისი საოცარი ბიოდანამატებით. როგორც გითხარით, 3 წელი არც არის ჯერ, რაც კომპანია დაარსდა და 7,000 მილიონერი ყავს, უფრო მეტიც. 7,000-ზე მეტი მილიონერი ყავს კომპანიას. არც ეს არ ახსოვს ისტორიას. და უფრო მეტიც, ძვირფასო სტუმრებო, ვინც ქსელურებში ხართ ნამუშევარი, იცით ხო, იქ რა დიდი შრომა მიდის, როგორ ხდება იქ ყოველთვე რამდენი არის გადასახადი. ცნობისთვის მოგახსენებთ, რომ სადღაც 250 ლარი ზოგან უფრო მეტი ყოველთვე ეს სავალდებულო გადასახადი არის. კომპანია ლივგუდში კიდევ გავავლებ პარალელს, რომ აქ არის მხოლოდ და მხოლოდ თვეში 27 ლარი გადასახდელი, ხო? სხვაში წვეთი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ამაზონი რატომ ვახსენე? ამაზონის ტიპის არის უფრო, იმიტომ რომ ქსელურებს საერთოდ არ შეიძლება შევატაროთ. ვინაიდან ამაზონზე ვინც არის დარეგისტრირებული, ხო, 10-15 დოლარს იხდის დაუშვათ ევროპის ქვეყნებში, მაგრამ ამაზონი იქიდან 1 ცენტსაც კი არ უწილადებს თავის მომხმარებლებს, ხო, რომ ლივგუდი, თქვენ წარმოიდგინეთ, 80%-ს უწილადებს თავის პარტნიორებს. ასეთი რამ თქვენ არსად არ გეკრებათ გაგებული. ეს არის ნამდვილი სენსაცია. ლივგუდს, როგორც გითხარით, აქვს საოცარი მარკეტინგი. აქ ზედა სპონსორებიდან ჩამონასხი ხალხი, ზედა სპონსორებიდან, ანუ მაღალი სტატუსებისზე, ვინც გავიდა ის სპონსორი და ვისაც აქვს 16,000 დოლარი თვეში ხელფასი, ვინაიდან აქ 2,000 დოლარიდან 16,000 დოლარამდე არის ხელფასი,
აი ზედა სპონსორიდან ბრილიანტს რომ უკვე შეევსო ის 15 ლეველი, 15 გრაფა, უჯრა, ასე ვთქვათ, ადვილად რო გაიგოთ, აი უჯრები რო წარმოიდგინოთ, შეევსო 15 უჯრედი, всё, მას უკვე აღარ ეტევა ხალხი და მისგან წამოსული ხალხი ცვივა ქვედა უჯრებში. აქ მუშაობს კიდევ უფრო მეტი. გითხრათ, გავოცდი მე, როდესაც ამ კომპანიაში ფეხი შემოვდგე, იმდენი საოცრებები დამხდა, იმდენი სიახლეები დამხდა, რომ გავოცდი ნამდვილად. ავტომატიზირებული რობოტი. რობოტი იცით, რომ მიუკერძოებელია, ხო? ადამიანი აქვს ასე თუ ისე მიკერძოება. ავტომატიზირებული რობოტი მარცხნიდან მარჯვნივ, მაღლიდან ხვევით დაბლა განალაგებს ამ ზედა სპონსორებიდან ჩამონას ხალხს. ასე რომ, აქ ასეთი შემთხვევაც მოხდა ჩვენს კომპანიაში, რომ ერთ-ერთ პარტნიორს, რომელიც დიდად არ მუშაობდა, მას ჩაუვარდა ბრილიანტი, წარმოიდგინეთ, ეხლა თქვენს ლეველებში, უჯრედებში რომ ჩავარდეს ბრილიანტი, თქვენ და თქვენ შთამომავლობას მთელი ცხოვრება გაქვთ გარანტირებული. გარანტირებული გაქვთ, იმიტომ რომ ბრილიანტს ყავს უამრავი ხალხი სტრუქტურაში და მოსდის ყველასგან შემოსავლები, ხო? ანუ, ეხლა მარკეტინგზე რომ გადავიდე, გეტყვით, სულ 3 სახის ბონუს გაგაცნობთ, ეს არის სწრაფი სახის ბონუსი, რომელსაც ჩვენ ყოველ ხუთშაბათს ვიღებთ, ხელფასის სახით, რა თქმა უნდა, როდესაც თქვენ დარეგისტრირდებით, თქვენ გეხსნებათ კაბინეტი და თქვენს კაბინეტში არის შიდა საფულე და აბსოლუტურად ყველაფერი. ასევე თქვენ როდესაც დარეგისტრირდებით, თავად შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, ვინაიდან აქ ქალბატონ ნანამ ჩვენმა უჭკვიანესმა ლიდერმა შეადგინა აბსოლუტურად ინსტრუქციების ჩათი გვაქვს, სადაც თქვენ ფეხს შემოდგათ თუ არა, თავად შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია და თავად აწარმოოთ ყველანაირი გადარიცხვები, გადახდები და ასე შემდგომ გამოწერები და ყველაფერი. ამ ინსტრუქციების ჩათში არის ექსკურსია ლიუბუდის კაბინეტში, რომელიც ყველამ აბსოლუტურად უნდა იცოდეს და გაეცნოს, საინტერესოც არის და სახალისოც არის ძვირფასებო, რომ შევხვალთ იქ თქვენს კაბინეტში და ყველა თითო სათითაო ფუნქცია აქვს განხილული ქალბატონ ნანას. და როდესაც თქვენ დარეგისტრირდებით, აბსოლუტურად არაფერი არ გაგიჭირდებათ, როგორც გითხარით. ჩვენ აქ ერთი დიდი ოჯახი ვართ, ასევე თუ ვინმეს რაიმე დახმარება უნდა, არა აქვს მნიშვნელობა ის ჩემი სტრუქტურაა, სხვისი სტრუქტურაა, ჩვენ ყველა ერთმანეთს ვეხმარებით, მაგრამ გვაქვს აი ასეთი ჩათი, სადაც თავად შეგიძლიათ ისწავლოთ, განვითარდეთ, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული ბიზნესი. ეს არ გახვალთ ქსელური მარკეტინგი, სადაც ხდებოდა დაუშვათ ერთი არეგისტრირდება მუდმივად ასობით ადამიანს, ხო? ეს ბიზნესია ძვირფასებო. ბიზნესი, რომელსაც მოაქვს თქვენთვის წარმატება. ოღონდ აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ. უმუშევრად დამეთანხმებით, რომ არავინ არაფერს არ მოგცემს, ხო? მუშაობაში კიდევ რა მოიაზრება? კიდევ ერთი საოცარი რამ. აქ არ არის სავალდებულო ყიდვა-გაყიდვა. საერთოდ არ გავალდებულებთ კომპანია, რომ თქვენ რაიმე პროდუქტი შეიძინოთ, ან გაყიდოთ. არც ქულები არ არის, მსგავსი არაფერი არ არის. მაშინ იბადება კითხვა, აბა, რაში გვაძლევენ ხელფასს? აი, სწორედ მივადექით იმ ადგილს, სადაც თითოეულ მოწვეულ ადამიანზე თქვენ გიხდით კომპანია $25. ეს გახლავთ სწრაფი სახის ბონუსი, რომელიც ყოველ ხუთშაბათს გვერიცხება. დავუშვათ, მოიწვიეთ თქვენ ამ კვირაში 2 ადამიანი. თქვენს შიდა საფულეში უკვე კომპანიამ დაგირიცხათ $50, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ერთ ადამიანზე $25 გირიცხავთ კომპანია. იმუშავეთ კარგად, ანუ გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, ახლობლებს, ოჯახის წევრებს, ნათესავებს, ყველას გაუზიარეთ ეს ინფორმაცია. აღმოჩნდა, რომ შემდეგ კვირაში თქვენ კიდევ 4 ადამიანი გყავთ დასარეგისტრირებელი. ანუ 4 ადამიანში კომპანია თქვენ გიხდით $100 და შემდეგ ხუთშაბათს თქვენ შიდა საფულეში $100 ჩაგერიცხებათ ძვირფასებო.
აი ასეთ სასწავლო კომპანიაში ბრძანდებით. ყოველ კვირა გააკეთებთ შეკვეთებს, ყოველ კვირა იმდენ $25 მიიღებთ, რამდენ ადამიანსაც მოიწევთ. შემდგომ არის გლობალური ბონუსი, როდესაც ჩვენ უკვე გავდივართ ყოველთვიურ ხელფასზე და არის მეჩიკ ბონუსი. ეხლა რას ნიშნავს ეს მეჩიკ ბონუსი? მე გითხარით, რომ აქ ძალიან ბევრი მილიონერი ყავს კომპანიას და თუ კი $16,000 ხელფასი, მაშინ მილიონერი როგორ ხდება ადამიანი? აი ასე ხდება სწორედ. რამდენი პირადიც ყავთ თქვენ, ეს 20 იქნება, 50, 200, არა აქვს მნიშვნელობა. თქვენი თითოეული პირადი ადამიანიდან თქვენ კომპანია გირიცხავთ 50%-ს. თქვენ შესაძლოა დასაწყისში $100-ზე ან $200-ზე ხართ ჯერ გასული, მეტი არა, მაგრამ ერთ-ერთი თქვენი პირადი გავიდა $1000 ხელფასზე. აქ ასეც ხდება. აქ არ არის გზემდგომი, ქვემდგომი, არა აქვს მნიშვნელობა. ვინც როგორ შრომობს, თავის შრომის და მიხედვით უნაზღაურებს კომპანია მას ხელფასს. $100 ხელფასზე, ხო, თქვენ დაუშვათ გაქვთ $200 ხელფასი. მისგან, თქვენი პირადი პარტნიორისგან, თქვენ დაგერიცხებათ, როგორც გითხარით, კომპანია 50%-ს გერიცხავთ, ანუ თქვენ მისგან გერიცხებათ $500. თქვენს $200 ხელფასს მიემატა $500. მეორე პირადი გავიდა დაუშვათ $2000 ხელფასი, რატომაც არა. აქ თავისუფლად არის შესაძლებელი. აქ შეუძლებელი არაფერი არ არის. თავარი არის ჩვენი მონდომება, ჩვენი მუშაობა, თქვენ თამამად თავაწეულებმა შეგიძლიათ ეს კომპანია, ეს ბიზნესი, ეს ბიოდანამატები გაუზიაროთ ადამიანებს. ისე გაუზიაროთ ამაყად, უბრალოდ კი არა, ამაყად შეგიძლიათ გაუზიაროთ. რეკომენდაცია გაუწიოთ თამამად, ვინაიდან აქ უკვე 3 წელია ჩვენ რაც მოღვაწეობთ და შედეგები გვაქვს საოცარი. საოცარი, აი ყურს რომ გაუკვირდება, ისეთი შედეგები გვაქვს. ამაზე ცოტა მოგვიანებით გესაუბრებით. ასე რომ მეჩიკ ბონუსიც გავიგეთ, ხო, რას ნიშნავს? თქვენი თითოეული მოწვეული ადამიანიდან კომპანია გირიცხავთ 50%-ს. მსგავსი რამ არ ახსოვს ისტორიას, ეს არსად არ ხდება. სულ ვამბობ, მადლობა ღმერთს, რომ არსებობენ აი ასეთი ადამიანები, ჩვენი კომპანიის დამაარსებლები, ნოუდერ ხაზანი და ბატონი ბენგლისკი, ესენი არიან ცნობილი ბიზნესმენები, რომლებიც მილიონრები იყვნენ ქსელურ ინდუსტრიაში, ისინი ქსელურ კომპანიებს განაგებდნენ და სწორედ ბენგლისკის სიტყვებს მოვიშველიებ, მან თქვა, ყელში ამომივიდა აი ეს ადამიანების, ასე ვთქვათ, მონათმფლობელური წყობილებაა, ხო, ქსელურ ინდუსტრიაში, სხვა ვერაფერს სიტყვას ვერ ვპოულობ და ვერ უწოდებ. ყოველთვის ქვედა მხარე მუშაობს ზედა მხარისთვის. ასე არის, ყოველთვის ერთი და იგივე ადგილს კეთნის და სწორედ მათ გაყიდეს თავიანთი მილიონიანი კომპანია და დაარსეს აი ასეთი გენიალური, შეუდარებელი კომპანია. მადლობა ღმერთს ამ ადამიანებს იმისათვის, რომ ისინი თითოეულ ადამიანს აძლევენ შანსს, რომ იყვნენ წარმატებულები და ამავდროულად იყვნენ ჯანმრთელები. აქ ორი ურთიერთშერწყმული მხარე არის. კომპანია გეუბნება, იმუშავე, შენი გამომუშავებული ხელფასით შეიძინე ეს საოცარი ბიოდანამატები, რომელიც შენ შეგიძლია მხოლოდ და მხოლოდ 75%-იანი ფასდაკლებით შეიძინო და ცნობისთვის მოგაწვდით კიდევ. ჩვენს პლატფორმაზე შემოიყვანეს ცნობილი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორანტები ლიზა და რაიან გუტკინები, ცოლ-ქმარი გახლავთ ესენი პროფესორები და სწორედ მათი პროდუქტი ხელ ეწიფებოდათ მხოლოდ და მხოლოდ მილიონერ ადამიანებს. ჩვეულებრივი ადამიანები მას ვერ ყიდულობდნენ, რადგან მათი პროდუქტი, როგორც გითხარით, სასწაულებს ახდენს. და ამდენად ძვირად ყიდნენ, მაგრამ ამ ორმა ბიზნესმენმა შემოიყვანა ისინი თავის პლატფორმაზე და ესენი გვაძლევენ ჩვენ 75%-იანი ფასდაკლებით. ეს არის ბედნიერება, ეს არის ფუფუნება.
სულ რომ არ იყოს და სულ არაფერს არ მიხდიდეს, მე კომპანია არანაირ ხელფას არ მიხდიდეს, მხოლოდ იმიტომ გადავიხდი თვეში იმ $10 რაღაც 27 ლარს, რომ ვიყო ჯანმრთელი და ოჯახის წევრები მყავდეს ჯანმრთელი. ამაზე მეტი ბედნიერება რა უნდა ინატყო ადამიანმა? მილიონიც რომ მქონდეს, თუ ჯანმრთელობა არ მაქვს, იმ მილიონს კაპიკის ფასი არ აქვს, ხომ ასეა? ელემენტარულად, როდესაც ადამიანი ცუდად არის, საერთოდ ყველაფრის ხალისი ეკარგება, ხო? ასეა, ჩემო ძვირფასებო. აქ აშენებთ ბიზნესს, თანაც საშვილიშვილოს და ხართ ჯანმრთელები. ასე რომ, თქვენ იმყოფებით საოცარ პლატფორმაზე. მსოფლიო ისტორიას რომ არ ახსოვს, აი ასეთ კომპანიაში შემოაბიჯეთ და აუცილებლად კიდევ კარგად გაეცანით თქვენს მოწვევებს, დამატებით დაუსვით კითხვები და შეეცადეთ მალე დარეგისტრდეთ, მალე მიიღოთ გადაწყვეტილება, რადგან მე აღვნიშნე, რომ ეს არ გახლავთ ქსელური კომპანია და ამდენად ადრე თუ გვიან შეწყდება მოწვევები. ჩვენი კომპანია მიდის ელვის სისწრაფით. როდესაც იყო საუბარი, რომ ჩვენს კაბინეტში უნდა კლინიკა დანერგილიყო, ვფიქრობდით, ვაიმე, ეს როდის მოხდება და ყველა პარტნიორები გულისფანცქალით ველოდით, რომ კლინიკა დანერგილიყო, რომ ჩვენ უფასო კონსულტაცია შეგვიძლია გავიაროთ აი ამ პროფესორებთან სწორედ, ცნობილ ამერიკელ პროფესორებთან. ძალიან მალე, აი, მოხედვაც ვერ მოვასწარეთ, უკვე კლინიკა აღმოჩნდა ჩვენს კაბინეტში. ასე რომ, უფასო დიაგნოსტიკა და დღეს ექიმთან ვიზიტი 150 ლარი, ალბათ 100 ლარიც აღარ არის, ხო? 150 ლარიზე ნაკლები არ ჩდება. შემდგომ მათი გამოწერილი კლასიკური მედიცინა, რომელსაც მე პატის არ ვცემ, იმიტომ რომ მას აქვს გვერდითი მოვლენები და მას არ აქვს ის სერტიფიკატები, რაც ჩვენს პროდუქტს გააჩნია. ჩვენს პროდუქტს, ზოგს, თითოეულ პროდუქტს აქვს ზოგს 12, 15, 25, 29 სერტიფიკატი. GMP, კოშერი, ISO და უამრავი სერტიფიკატი. რომ შემოიაროთ აფთიაქები, GMP სერტიფიკატსაც კი ვერ ნახავთ. არამც თუ კოშერს, ISO-ს და ასე შემდგომ, ხო? რა ჩამოთვლის იმდენია. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, ჯანმრთელობა ყველაზე მთავარია, მაგრამ მეც და ყველა ჩვენი პარტნიორიც აქ ბიზნესის კუთხით შემოვედით და ჩვენი ძვირფასი სტუმრებიც ვიცი, რომ დაინტერესებული ხართ ბიზნესით. და სწორედ ბიზნესი ისეთია, რომელიც არ გაგემტყუნებთ. არანაირად არ გაწოლდებით. თქვენ მხოლოდ და მხოლოდ სიკეთე უნდა აკეთოთ. სიკეთის კეთება კი ძნელი არ არის, ხო? პირიქით, ეს არის სასიხარულო. პირიქით, დანაშაულიც კი არის, რომ გაიგებ კომპანია ლივგუთში თურმე რა საოცრებები ხდება და ამას არ გაუზიარებ ადამიანებს, ხო? ეს დანაშაულია, ნამდვილად დანაშაულია. ასე რომ თქვენ დარწმუნებული ვარ, ასე არ მოიქცევით და უფრო მეტიც მარტო თქვენ კი არ გაესაუბრებით, არამედ თქვენს მომწვევებსაც შეახვედრებთ თქვენს სტუმრებს, ვისაც დაპატიჟებთ და მათთან ერთად გაისაუბრებთ. იმიტომ რომ, როგორც გითხარით, დრო ფული ღირს. აქ გადადება არ შეიძლება. ამიტომ ჩემი მოგრძალებული რჩევა არის. ვინაიდან დარწმუნებული ვარ მე ამ კომპანიის სიკეთეებში, ბიზნესში თუ ჯანმრთელობის კუთხით, აი ამიტომ ჩემ თავს ვაძლევ ამის უფლებას, რომ თქვენ ირჩიოთ ეს, რომ დროულად მიიღოთ გადაწყვეტილება და დროულად შემოუერთდეთ ჩვენს დიდ ოჯახს. საქართველოში 6000-ზე მეტი რეგისტრირებული პარტნიორია. თუმცა მსოფლიოში ჩვენ ბედნიერები ვართ კიდევ იმით, რომ ქალბატონ ნანა ლომიძემ, რომელმაც აი გაიცნო თუ არა კომპანია ჩასწვდა მის სიღრმეებს და გაიგო თუ რასთან ქონდა საქმე, სასწრაფოდ შემოიტანა ჩვენთან საქართველოში და ასე ვთქვათ, ჩვენ ვიზრდებით, მოვდივართ კომპანია ლივგუთთან ერთად. ფაქტიურად ისტორიას ერთად ვწერთ და თუ გინდათ, რომ იყოთ ჩვენთან ერთად ამ ისტორიის დამწერები და შემოუერთდეთ ამ ლეგენდარულ კომპანიას, მაშინ გადაწყვეტილება დროულად უნდა მიიღოთ ძვირფასებო. ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებებს, სწორ ხედვას
ვინაიდან კომპანია დიდხანს არ გააგრძელებს ამ მოწვევებს, როგორც გითხარით. ბიზნესი არის შეუდარებელი, მარკეტინგი აქვს მას საოცარი, იმიტომ რომ 3 წელიწადში 3 მილიონზე მეტი პარტნიორი. ალბათ 4 მილიონზეც მალიავა ეს ისტორიას არ ახსოვს. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ ძვირფასებო, ეხლა მინდა ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლი გაუშვა და თქვენთან ერთად ყურადღებით უყუროთ ამ ვიდეო რგოლს და აუცილებლად, როდესაც გავა ვიდეო რგოლი, თხოვნა რომ თქვენ ეკრანს დაადოთ თითი, რომ მოახლოვდეს კადრი და უკეთესად დაინახოთ და შემდგომ ისევ შემოგიერთდებით მე. თუ შეიძლება რომ გაუშვათ ეს საინტერესო ვიდეო რგოლი. ალბათონო ნანი გთხოვთ. და შემდგომ უკვე სტუმრებს მივმართავ, როდესაც ვიდეო რგოლი დამთავრდება, სტუმრებს მოგიწოდებს, თუ გექნებათ კითხვები, სტუმრებს გიპასუხებთ. ასევე ჩვენთან მუშაობს ცხელი ხაზი ამუშავდა უკვე, სიახლეები გვაქვს საოცარი და საოცარი, კალბატონი ნანას დახმარებით, მას არ ელევა კომპანია ლივუდის მსგავსად კრეატივები და მოდის, ისე რომ ვეღარ აუდივართ ჩვენ ამ სიახლეების გადახარშვასაც კი. გავიზიარებს კალბატონი ნანი და ერთად ვისიამოვნოთ ამ ვიდეოთი. ქალბატონო ნანი გაითიშა, გაზიარება ხელახლა ვცადოთ. ახლავე. სამწუხაროდ ხმა არის მის. ხმა არის მის, ხო? ქალბატონო ნანი, ხმა არის მოდა. სამწუხაროდ. დავებოდეთ ძვირფასო სტუმრებო. მე ვცადე, მაგრამ არ გამომივიდა გამაგდო ტელეგრამა. არა უშავს ქალბატონო ციცი. მის არ ვიცი რა. ჩემთან ისმის, მაგრამ საერთოდ არ ისმის ხმა რა უნდა ვიდეო. კარგი, ტელეგრამის ბრალი ალბათ ისევ და ქალბატონო ციცი გამოჩდით და ჩვენ პარტნიორებით ჩაგერთვებით. კარგი იყო, მაგრამ არ აუჭირს. შემდგომში შევეცდებით, რომ გაჩვენოთ. ქალბატონო ნინო, აბა თუ არიან სტუმრები, რო გქონდეთ კითხვა და რადგან დრო დარჩა,
ეს ჩვენი რეგლამენტი გვაქვს ძვირფასებო, მაგრამ ვინაიდან არ გაზიარდა პარტნიორებს შეგიძლიათ რომ ჩაერთოთ ასევე. სტუმრები არ ჩანან, ჩემო კარგო, არ არიან. ეს იმას ნიშნავს, რომ სუპორტი კარგად მუშაობს. შეგიძლიათ მიმართოთ სუპორტს. ძალიან კარგი სიახლე გვაქვს ჩატში. თუ რამე კითხვა გაგიჩნდება, ჩემო ძვირფასებო, თქვენ ხედავთ, რომ ჩაერთოთ ცხელი ხაზი, ნებისმიერ დროს დღის განმავლობაში გადმოგბრძანდებით სუპორტთან და დასვართ ნებისმიერ კითხვას და ჩვენ ვეცდებით ამოუწურავი პასუხი გაგცეთ. უღრმესი მადლობა ქალბატონო ციცი დღევანდელი პრეზენტაციისთვის. ჩვენ რომ ვართ საოცარ კომპანიაში, ამაში კიდევ ბევრჯერ დავწმუნდებით და ვიცით უკვე სადაც ვიმყოფებით. ეს არის საოცრება ჩემო ძვირფასებო და მე ვიტყოდი კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩვენი საოცარი კლუბის წევრობას. კი, ნამდვილად მოსალოცია და მე ვახსენე რომ ჯერჯერობით ორი ხაზია ხო ჩვენთან კოსმეტიკა და ბიოდანამატები, მაგრამ უახლოეს პერიოდში ჩვენს ბუმბერას კომპანიაში იქნება ყველაფერი აბსოლუტურად ბრენდული, ეს იქნება ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, მოგზაურობა, იურიდიული მომსახურება, აბსოლუტურად ყველაფერი, ავტომობილებზეც კი არის საუბარი ძვირფასებო. და ბატონმა ნუდერხაზანმა თქვა ხო, რომ 5 წელი მაცალეთ, 5 წელი და ჩიტის რძეც კი არ ეკლდება ამ კომპანიას, ხო? და 5 წლამდე თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენ სასწაულებს შევხვდებით ჩვენ. ძალიან მალე ვიზეიმებთ კიდევ მორიგ სიახლეებს და მორიგ სასწაულს. სტუმარი გვყავს ქალბატონი ვარდო ცერცვაძე. ჩემგან ჩართულია ხმა ქალბატონო ვარდო და შეგიძლიათ თქვენ დააჭიროთ მიკროფონს და გაისაუბროთ. სტუმრები კი ბევრი ყავს ქალბატონო ნინო, მაგრამ კითხვები არ აქვს, ხო? სტუმრები ბევრი ყავს. ასე რომ სტუმრებს უთმობთ ასპარეზს და კითხვებზე პასუხს. მოკლედ აქედან ჩართული მაქვს, როგორც ჩანს ვერ ერთვება. ალბათ. ქალბატონო ვარდო, თქვენგან დაადეთ თითი და უკვე ჩართავთ მიკროფონს. მასამდე სანამ კიდევ რომელიმე სტუმარი მოიფიქრებს შეკითხვას დასვავს, მანამდე მეწეღან ვახსენე, რომ არის საოცარი ბიოდანამატები თქვა, ხო? ანუ ბიოდანამატებმა ყველაზე მწვავე დაავადებას მოიხსენიებ. აქ სწორედ ერთ-ერთ პრეზენტაციას ესწრებოდა ქალბატონი ია და როდესაც მოისმინა თუ როგორ განკურნა ჩვენმა ბიოდანამატებმა სიმსივნიანი ადამიანი, მას ყავს ბიძა, რომელსაც ჰქონდა მეოთხე სტადიის ავთვისებიანი აგრესიული სიმსივნე. და შეუძინა ეს პროდუქტი. ფაქტიურად ეს მამაკაცი ოჯახს გამოტირებული ყავდათ, უკვე სამწუხაროდ. ხო? არ არის ეს პატარა საქმე, თანაც აგრესიული. მაგრამ რომ გაიგო ამ ქალბატონმა, ბიძას შეუძინა ეს პროდუქტი, სასწრაფოდ გაუგზავნა და დღეს ის მამაკაცი ცოცხალი არის, ჯანმრთელი, მუშაობს ჩვეულებრივ რეჟიმში და მას არანაირი სიმსივნე აღარ აღენიშნება. რა თქმა უნდა, ამაზე ვრცელი ჩართვა იქნება, როდესაც ექიმის დასკვნებით და ყველაფერით, რაც არის აბსოლუტურად თავის დამადასტურებელი დოკუმენტებით, ეს იქნება წარდგენილი, რომ თქვენთვის უფრო მეტად სარწმუნო იყო. დიაბეტი, ფსორიაზი, სახსრები, ნერვოზი, რომელი დაავადება არა, წნევები, საშინელი შიშები ადამიანს, რომელსაც ჰქონდა საშინელი ნერვოზი,
ეს ყველაფერი დაამარცხა ჩვენმა პროდუქტმა. ყოველ თვე გვემატება ახალი პროდუქტები. და ეს პროდუქტები არის ის, რაც ჩვენ ჯანმრთელობას გვიხანგრძლივებს, კი არა და გვიუმჯობესებს. ეს არის მაცოცხლებელი პროდუქტები, ძვირფასებო. სიცოცხლე დაუბრუნა ათასობით ადამიანს. ბიზნესი ხომ არის საოცარი, მაგრამ აი ამ კუთხით, რაც აქ საოცარი პროდუქტებია, ვამბობ ხოლმე, ჩვენ ვართ რეალურ ზღაპარში თქო. ნამდვილად ასია. აი რომ ყვებით, ჩვენ მთელი ჩათი ვტიროდით, როდესაც გავიგეთ, რომ ამ მამაკაცს უკეთესი მდგომარეობა ჰქონდა. გამოტირებული მამაკაცი დღეს არის სრულიად ჯანმრთელი. არ არის ეს სასწაული? ნამდვილად დიდი სასწაულია, ძვირფასებო და სასიხარულო ამბავია. ასე რომ მართლაც გილოცავთ ყველამ, ვინც უკვე ხართ თქვენ ამ გენიალური კომპანიის შვილობილი პარტნიორები და მომავალო პარტნიორებო თქვენ კიდევ მალე გამხდარიყავით. გესურვებთ ამას. საღამო მშვიდობის ჩემო ძვირფასებო. მე ძალიან მინდა ამ პროდუქტების გამოწერა, მაგრამ ვიმყოფები თურქეთში და თუ შემიძლია თურქეთში რო ავიღო, თუ გამოიგზავნება თურქეთში. მე მგონი არანაირი შეფერხება არ არის. ჩვეულებრივად იგზავნება. დალი იქნება კომპეტენტური ამ საკითხზე, მე მგონი ისიც თურქეთში იმყოფება. დალი კაპანაძე თუ არის დიახ, მოგესალმებით ყველას. რაც შეეხება თურქეთს, ქალბატონო, მე პირადად თურქეთში ვიმყოფები და სხვათა შორის 2025 წლამდე 4-ჯერ გავაკეთე გამოწერა და ავიღე, მომივიდა პროდუქტი, მაგრამ თან გადავიხადე აქ საბაჟო გადასახდელი, რაც აქვს თურქეთს დაწესებული, გადამახთევიეს, მაგრამ ავიღე. თან პლუს კიდევ მომთხოვეს ექიმის რეცეპტი, რომ აი ეს პროდუქტები, რომელიც მე ჩამომივიდა, რომ ნამდვილად მესაჭიროება. აი ეს რეცეპტი მომთხოვეს კიდე და ასე თუ ისე ამას ვამბობ, ამ სირთულით და ამ იმის გადალახვით, კიდევ კარგი რომ სადაც მუშაობ, ამ ჩემი ბებოს შვილი არის ექიმი, ის და მეხმარა და ასეთნაირად მოვახდინე აღება. ხოლო 2025 წელი რომ დაიწყო, ისევე მსგავსად გავაკეთე გამოწერა, რადგანაც ეს პიროვნება მეხმარებოდა, ფიქრობდი კიდევ ავიღებდი, მე დაგეხმარები ყოველთვის მითხრა, მაგრამ უკვე უარი მითხრეს, რადგანაც ასეთი პასუხი გამცეს. არანაირი კოსმეტიკური საშუალება, არანაირი პროდუქტები ვერ შემოვა საზღვარზე, რადგანაც თურქეთიო აწარმოებსო ამას ყველაფერს და მე უთხარი თქვი, რომ მე გასაყიდად ეს არ მინდა, ეს მჭირდება მე პირადად მოხმარებისთვის, მე ჩვენი თურქეთის წარმოების შეგიძლია თუ ისარგებლოთ მისგანო. და მე ვუთხარი, მე აბა როგორ მოვიქცი ამასო, გავაბრუნებთ ისე უკანო, მართლაც გააბრუნეს ჩემი პროდუქტები, რომ კანონი არის 2025 წლიდან, რომ უკვე ვეღარაფერ პროდუქტს ვეღარ გავცემთ საზღვარზე, საზღვარგარეთიდან შემოსულს. და აი ამის შემდეგ რა უნდა მექნა, იძულებული გავხდი, ისევე გაბრუნდა ჩემი პროდუქტი და დამიბრუნა კომპანიამ ის თანხა უკან, როგორც კი ჩავიდა პროდუქტი ადგილზე, დამიბრუნეს ეს თანხა უკან და შემდეგ საქართველოს მისამართით გამოვწერე ისევე იმ თანხით, შევაბრუნე ისევე შეკვეთა, გავაკეთე და მე შემდეგ ასე გამომიგზავნეს ჩემებმა იქიდან, ასეთნაირად მოვიდა ჩემამდე ეს პროდუქტი და თურქეთში მე ვერანაირად ვეღარ ვიწერ უკვე ვერაფერს 2025 წლიდან დაწყებული. გაგახსარათ ღმერთმა, ზუსტად ეს ამომწურავი პასუხი მჭირდებოდა. მეც მასე მოვიქცევი, მაშინ საქართველოში გადავაგზავნინებ და იქედან ჩემები გამომიგზავნის. ეს მაინტერესებდა ძალიან და დიდი მადლობა. მე ამზაფხულს, ქალბატონო ნარგიზი, ამზაფხულს თავად ვიყავი, წელიწადში ერთხელ მიწევს წასვლა, თავად ვიყავი წასული, ჩემ ჩასვლამდე იქ ჩემებმა გამომიწერეს, რაც კი მჭირდებოდა, ყველაფერი დამიგროვეს და ერთი თვით ვიყავი ჩასული, რომ წამოვედი,
დიდი რაოდენობით წამოვიღე ყველაფერი და საზღვარზე გადმოტანით გადმოვედი ჩვეულებრივად და ჩამოვიტანი აქ, რომლითაც ახლა დღესდღეობით სარგებლობ. ან ვინმე წამოვიდეს, ან თქვენ წახვიდეთ, შეგიძლია იქ დააგროვოთ, იქიდან წამოიღოთ. მე ახალი ჩამოსული ვარ აქა ერთი თვის. მე არ ვარ დიდი ხნის წამოსული და მე არ მეგონა ეს შეზღუდვა თუ იქნებოდა ასეთი ცნობილი კომპანიის შეზღუდვა თუ იქნებოდა არ მეგონა, მაგრამ თვითონ ქვეყანასაა ქალბატონო ნარგიზ შეზღუდვა თვითონ ეს კომპანია დიახ კომპანია აქ არაფერ შუაში არ არის. რა თქმა უნდა რადგანაც ესენი ძალიან ამაყობენ მისი პროდუქტით, ძალიან დიდ რეკლამას უკეთებენ, ძალიან დიდი მოთხოვნილებაც არის ვიცით თურქეთის ყველაფერზე და აი ამისათვის არ უშვებენ ნებართვას. თურქეთს ძალიან ჭირდება ეს პროდუქტები, იმიტომ რომ აქ თითქმის 80% არის სავად. რა ვიცი მე არ მინახე აქა ჯამთელად ადამიანი. ძალიან ბევრს სწავლებს მიირთმევენ და სადა. ამავე დროს ახლა მინდა კიდე მადლობა გადაუხადო როზა ჭანტურიას, მე მაგან შემომიყვანა ამ ჩვენს ძალიან კარგ კომპანიაში და მინდა რომ ყველა მიცოდეს რომ მე ვარ მისი მადლიერი. გაიხარეთ, კი. ოჯახი ქალბატონია როზა, ძალიან ბევრს ესაუბრება და ძალიან ბევრი ადამიანი მოყავს. ნამდვილად. ქალბატონო ნარგიზი, კიდევ თქვენ იქ უნდა გყავდეთ საქართველოში ვინმე დარეგისტრირებული, რომ მან გამოიწეროს ეს პროდუქტი. მან უნდა გამოიწეროს და შემდგომ უნდა გამოგიგზავნოთ თქვენ. მე გამოვწერ საქართველოს მისამართზე და აიღებენ. თქვენ რომ გამოწერთ, თქვენი პირადობა თუ აქვთ, თქვენ ოჯახის წევრებს იმ შემთხვევაში ისწრებენ. ხო, თუ პირადობა არ წარადგინეს, ხო, იქ არავითარ შემთხვევაში პოსტა არ მისცემს. კი, მართლაც ზანებთ ქალბატონო ციცი, მე პირადად აი როგორც აქ ჩვენი ლიდერები ამბობენ ხოლმე ქალბატონმა ნანი ხშირად იცის თქვა ოჯახშიო, ბევრი კაბინეტი გვაქვს გაკეთებულიო, აი მაგის მსგავსად ჩემი ოჯახის წევრებიც დარეგისტრირებული არიან ამ კომპანიაში და როდესაც რამე მჭირდება, ისინი მათი კაბინეტიდან მიკეთებენ შეკვეთებს და როდესაც იღებენ, მე შემდეგ ასეთნაირად მომაქვს. ასე რომ იქ პირადად თქვენ უნდა წარადგინოთ ან პირადობა უნდა იყოთ იქ, როცა საკუთარი კაბინეტიდან გააკეთებთ. რომ თქვენი ოჯახის წევრის, თქვენიანის ვინც არის ჩვენი პარტნიორი, მისი კაბინეტიდან გააკეთეთ შეკვეთა, რომ პრობლემა არ შეგექნათ აღებას. კაბინეტი მაინც არ არის საკმარისი, ხო? მეც მუშაობ 3 კაბინეტით და ძლივს მყოფნის. ერთი კაბინეტი მაინც არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ვიცით ხო, თვეში $100-ზე მეტს ვერ ვიწერთ საქართველოში, ახლა ამერიკაში შეუზღუდავია. საზღვარგარეთ შეუზღუდავია. იტალიაში და რამდენიც უნდათ, იმდენი გამოიწერო, ხო? მაგრამ ჩვენ 300 ლარამდე უნდა გამოვიწეროთ, ეს ყველა ვიცით, ხო? 1 ლარიც არ უნდა გადასცეს, თორე გამბაჟება მოგვიწევს. სადღაც $100-102 გამოდის, რომ ჩვენ შეგვიძლია ამდენ თვეში ერთხელ და ამდენად ერთი კაბინეტი მაინც ცოტაა და კარგი იქნება, რომ თქვენი ოჯახის წევრი საქართველოში დარეგისტრირდეს თქვენს ქვეშ და ფაქტიურად ის გამოიწერს და გამოგიგზავნეთ. ან თქვენ პირადად რომ გიწევდეთ მაგალითად ჩასვლა საქართველოში, იცით მაგალითად რომ აი დეკემბერში წახვალთ საქართველოში. აი შესაძლებელია მაშინ თქვენი კაბინეტიდან გამოწეროთ და იქ როცა ახალი ჩამოსულია და ჯერჯერობით არ წავა. ამიტომ ჩემ შემთხვევაში ასედაც გავაკეთებ, როცა რომ იქ ვარ უკვე მე პირადად მივალ ავიღებ. ამ შემთხვევაში შეიძლება, სხვა შემთხვევაში. იგი პირადობით აღება არ შეიძლება გამოდის, ხო? არა, შესაძლებელია არ მოხსენ და პრობლემა შეგექმნეთ. არ ვიცი, გააჩნია პოსტას. ამიტომ ყველაზე რეალურია. ჩემი გოგონას კაბინეტიდან რო ვიწერ, ორივე თბილისში ვცხოვრობთ, მაგრამ თუ ის არ მივიდა და არ გამოიტანა, მე მთხოვენ ან ავტო, ან მართვის მოწმობა უნდა იყოს, ან პირადობა. საქართველოში 100 არის და არ ვიცი ხა თქვენ რო საზღვარგარეთ იქნებით და მარტო პირადობით მისცემენ თუ არა, ესეც არ ვიცი ზუსტად.
აი ამ შემთხვევაში პირადობას მთხოვენ მე. ისე არავითარ შემთხვევაში არ გამომატანენ. ეს გამოდის კომპანია აზღვევს ასეთნაირად. არა, ალბათონო, კომპანია გზახსნილია, თვითონ ქვეყნები აწესებენ ხარკებს, რომ გაიგეს, აი თუნდაც დასტური იმისა, რომ თურქეთში რატომ არ შემოდის ეს პროდუქტი. ალბათონო ციცი, ეს პირადობაზე საუბრობს, რომ დაცულობას გულისხმობს, როგორც მივხვდი. ხომ ეს იგულისხმეთ, რომ თქვენი პირადობით სხვას არ აქვს გამოტანის უფლება. კი, მე მაგი ვიგულისხმე, მაგრამ ესე იგი თუ კომპანია არ გვიზღუდავს, გამოდის ფოსტა გვიზღუდავს? ქვეყანა, ალბათონო. ქვეყანა გვიზღუდავს. ქვეყნები ადებენ ხარკს და ქვეყნებს აქვს ეს შეზღუდვები და სწორედ ამას ხსნედი ახლა რომ თურქეთში რატომ არ შემოდის ეს პროდუქტი, სწორედ თურქეთი და საქართველო გამოდის ერთნაირად იქცევა. ნახეთ, იციან რომ ეს პროდუქტი ახდენს სასწაულებს და დღეს ფარმაციას არ აწყობს, ხო, ექიმებს არ აწყობს ჯანმრთელი საზოგადოება. ჯანმრთელები ამ პროდუქტის დახმარებით აღარც ექიმები იქნებიან საჭირო, აღარც აფთიაქები იქნება საჭირო და ეს ფარმაციის დიდი ასე ვთქვათ, მე მგონი შენ კიდე ქალბატონო ანარგიზმა სხვანაირად დასვა კითხვა. მე ასე ვიცი, როგორც ვიცი, პირადობით ჩვეულებრივად ქალბატონო ნანი თქვენც რო ჩაგვერთოთ, პირადობით ჩვეულებრივად არის შესაძლებელი გამოტანა. პირადობით შესაძლებელია გამოტანა, მაგრამ ქალბატონი, რომელიც არის თურქეთში დარეგისტრირებული, რამდენად შეძლებს პირადობით გამოტანა? დარეგისტრირებული საქართველოშია ციცი. და ახლა წავიდა თურქეთში როგორც გავიდა. დარეგისტრირებული საქართველოდან ვარ, კი, აქედან კი არ დარეგისტრირებული ვარ. ფულმის სამართზე ხართ დარეგისტრირებული? კი. მაშინ კი პირადობას, თქვენ პირადობას წარადგენს თქვენი ოჯახის წევრი და გამოიტანს ჩვეულებრივად პოსტიდან. კი ბატონო. გამომშვიდობის ქალბატონი ეს დავამატებით თქვენს გამოხმაურებას, რომ ქალბატონს პირადობა აქ როგორ ექნება. არი ფიქრობთ ქალბატონო ნარგიზი, რომ ქსერვასლი გამოდგება ჩემო ძვირფასო. აუცილებლად თვითონ დედანი უნდა წარადგინოს ნებისმიერმა ადამიანმა თქვენი პირადობა. ასლი არა ჩემო ძვირფასო. ნებისმიერ პიროვნებას შეუძლია თქვენი პირადობით დედნით გამოიტანოს თქვენი პროდუქცია. ესე იგი არაწევრის პირადობა რომ მივუთი თუ არ შეიძლება, ხო, ასე ქალბატონი ნარგიზ, თქვენ ხართ დარეგისტრირებული, ყველაფერი თქვენი მისამართია მოწოდებული ტელეფონის ნომერი. შესაბამისად, თქვენი პირადობა უნდა მიიტანონ. უშუალოდ პირადობა და არა ასლი. გასაგები. პირადობას თუ გამოუგზავნით ოჯახის წევრებს, ისინი პირადობას მიიტანენ და კი ბატონო აიღებენ. გასაგები. მართვის მოწმობა შესაძლებელი, მართვის მოწმობაც მიდის პოსტაში. გასაგები, გავიგე ჩემო კარგებო. გეიხარეთ, მადლობა, სამწუხაროდ პასპორტი თან მაქვს და ვერაფერ ვერ გადავაგზავნი. მართვის მოწმობა არ მაქვს, პირადობაც თან გაქვთ, პირადობა არ მაქვს საერთოდ. არ მაქვს, მარტო პასპორტი მაქვს საზღვარგარეთული. მაგას ვიყენებ ყველგან. პირადობა უნდა გქონდეთ. აი, მაშინ შეძლებ. რო გაუვიდა, აღარ გავაკეთე ჩემო სიხარულებოდ. არ მაქვს. გამოდის ერთი წელი არ მექნება პროდუქტები. გამოსავალი არის, რომ თქვენი ოჯახის წევრი დაარეგისტრირეთ თუნდაც $10, რომ 75%-იანი ასე ფასდაკლებით შეძლოთ გამოწერა. $40 მთლად უკეთესი იქნება, მაგრამ $10 როგორ დავარეგისტრირებ? $10 შეიძლება დარეგისტრირება? რა თქმა უნდა, კომპანია ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, თუ დაუშვათ და არ გინდა ბიზნესი აწარმოო და მხოლოდ პროდუქტის მომხმარებელი გინდა გახდე, $10 ჩვეულებრივად დარეგისტრირდებით და შეძლებთ, რომ 75%-იანი ფასდაკლებით შეიძინოთ ნებისმიერი პროდუქტი. კი, შეიძლება. ოღონდ თვეში ჩვეულებრივად $10 იხდის, ის $10-იანიც და $40-იანიც. $40-იანი იმიტომ არის კარგი, რომ თქვენ საშვილიშვილო ბიზნესს ყიდულობთ, ხო? მე მაქვს მაგი. თქვენ გაქვთ, მაგრამ
თქვენი ოჯახის წევრსაც რო კონდეს ეს ძალიან კარგი თუ იქნება. წინააღმდეგი არ წავიდნენ, საერთოდ ჩემი ოჯახის წევრები არიან წინააღმდეგი და რისი წინააღმდეგი არიან არ ვიცი, უბრალოდ ეს ონლაინ და მეც მიშლიან. ეს ონლაინ ესე იგი სამსახურები არ იწვევს მათში ინტერესის სფეროს. მე კი ვამბობ, რომ ესე იგი სანამ არ გაეცნობი, მანამ არ უნდა გამოიტანოთ დასკვნა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი არიან დასაქმებული, აქვთ სამსახურები და უფრო მეტად ინტერესდება ხალხი, ვისაც არ აქვს სამუშაოები, არა ასეც არ შეიძლება თქმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ვისაც უფრო ან ემიგრანტია, ხო და დამატებით სამუშაოს ეძებს, ან მაგალითად რაღაც აინტერესებს სიახლე, ხო? თქვენ შეგიძლიათ უთხრათ თქვენი ოჯახის წევრებს, რომ ქალბატონ ნანას ჩვენს ლიდერს აქვს ძალიან ბევრი ჯგუფები, ჩათები, ავსტრიული, გერმანული, უკრაინული, აზერული და თავის ჩათებში, ამ ევროპის ჩათებში 4,000, 8,000, 10,000 დოლარი ხელფასები აქვთ. სულ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს. აბა საიდან არის ეს 7,000 მილიონერი? საიდან არის ეს ხელფასები? საიდან? თუ კომპანიას ეს შანსი არ აქვს. უბრალოდ წიგნი არ გადავშალეთ და არ წავიკითხეთ. ხო შეიძლება ვთქვათ, ეს წიგნი ცუდია ან კარგია, ხო? ასევია, უნდა მოისმინონ. უბრალოდ ძალიან ბევრი მაფიოზური კომპანიები არის, ძალიან ბევრი პირამიდებია და აი ამან გაუმტყუნათ ადამიანებს იმედები, მაგრამ მგლისშიშით ცხვარივის გაუწყვეტია, ხო? აუცილებლად მოსმენილი, როგორც რწმენა მოსმენილისგან მოდის, ასევია, თუ არ მოისმინა ადამიანმა, ის ვერ გაიგებს, რას თავაზობთ. მათ რომ მიცოდნენ რა ბიზნესია და რა ბიოდანამატები არის, თქვენ გაგასწრებდნენ. სხვათა შორის ყველაზე მეტად არა პირადადაც კი მჭირდება ეხლა მე ის რა ქვია პროდუქტები, მაგრამ ეს იქნებოდა ჩემი რეკლამა, იმიტომ რომ ამით უფრო დავარწმუნებდი მე მათ და მე რა თქმა უნდა მემხოლებოდა მომხმარებლები. იმიტომ კი არა რომ მე მანდამაინც მომხმარებლებს ვეძებ, უფრო სწორად მე მივიღებდი მონაწილეობას ხალხის გამოჯანმრთელებაში. კი ამის თქმა მინდა. მე შეგიძლიათ პასპორტი გამოუგზავნოთ, ჩვეულებრივ გამოწეროთ პროდუქტი ან საქართველოში თუ ვინმე ყავთ ყველა მყავს მივგუდის წევრი ახლობელი თურმეა. გუნდის წევრი არ მყავს ბათუმში, არავინ არ ვიცნობ ბათუმში. ბათუმელი ვინმე თუა გამომეხმაურეთ. ბათუმელი ვარ და თუ არა და გამოწერეთ თქვენ ჩვეულებრივად და მანამდე პასპორტი ხო შეგიძლიათ გაუგზავნოთ აღების წინა პერიოდში. როგორ გაუგზავნი? მე ძალიან შორს ვარ ბათუმიდან. პასპორტს ვერ გავაგზავნი. მოდის მოგიხდით ამ საკითხებზე პირადში გავისაუბროთ. თქვენი გუნდი არის ქალბატონო ციცი, გაუწიეთ კონსულტაცია. შეიძლება რაღაც გზების გამონახვა ქალბატონო ნარგიზი, მე ვფიქრობ და ერთად რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებთ. მოგაცდინეთ და მართლა ზამდენი წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. სხვასაც შეიძლება ეს კითხვა ქონდეს და არა უჭირს გავშალეთ. გაიხარეთ, მადლობელი ვარ. გაიხარეთ. ქალბატონო ნინო, თუ არიან სტუმრები კიდევ რომ ქონდეთ შეკითხვა თუ არა და დავასრულოთ, ხო, პრეზენტაცია. კი ბატონო, როგორც ჩანს, არავის აქვს ამ ეტაპზე კითხვა. უღრმესი მადლობა მინდა მოგიხადოთ ჩემო ძვირფასო დღევანდელი საღამოსთვის. აუცილებელია შემოკარგებო პრეზენტაციაზე დასწრება, იმისთვის რომ ვიყოთ მეტად ინფორმირებულები. ჩვენ გადავდივართ უკვე ახალ ჩარტვებზე, Google Meet-ი, ასეთი პროგრამა, ჩვეულებრივად ლინკი ჩაიგდება, დააწვევით ამ ლინკის საშუალებით და ჩვეულებრივად გადავდივართ. არის უფრო მაღალი ხარისხი, გაზიარების პრობლემაც არანაირად არ იქნება. ეს თხოვა ქალბატონმა ნანამ, რომ ეს ინფორმაცია აუცილებლად გამეჟღერებია და იცოდეთ, რომ ვიწყებთ
ახალი შემართებით, ახალი სვლით, სიახლეებით, მოკლედ, დაგემშვიდობებით, ჩემო ძვირფასებო, უღრმესი მადლობა ჩართულობისთვის. კარგად და ბრძანდებოდეთ. რაც მთავარია, უნდა ვიყოთ პუნქტუალურები, ხო? 9 საათზე იწყება მაქსიმუმ 10 წუთი. შემდგომ ბოდიშის მოხდით უკვე მოდერატორი ვეღარ შემოგიშვებთ, ხო? ეს აუცილებლად გავითვალისწინოთ ძვირფასებო. გემშვიდობებით, პარასკევს კი კვლავ გელოდებით 21 საათზე, შემდგომ პრეზენტატორი წარადგენს პრეზენტაციას თქვენს წინაშე. ნახვამდის. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.